ჩვენი ხალხობით ბათუმის ხატონაფრედიანის სახელობის მუზეუმში, სადაც სტარტდება გამოფენა საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით. Და ჩვენ ვაპირებთ ჩართოთ პირდაპირ ჩართვა ჩვენი მუზეუმიდან და საგამოფენას სივრციდან. ეხლა დაველოდოთ შემოსვლელებს რამოდენიმე წამი და შემდეგ დავიწყებთ. როგორც უკვე გითხარით, დღევანდელი დღე და ჩვენი გამოფენა ეწოდება საქართველოს დამოუკიდებლობისთან დაკავშირებულ დღეს. ამიტომ მინდა დღეს ახლა პატარა ექსკურსია ჩავატარო და ეს დღე მიმოვიხილოთ მოკლედ. როგორც ვიცით, 1918 წლის 26 მაისს საქართველოს ეროვნულმა საბჭომ გამოაცხადა დამოუკიდებლობის აქტი, რომლის საფუძველზეც ჩვენი ქვეყანა საქართველო გახდა დამოუკიდებელი, სუვერენული და თავისუფალი სახელმწიფო. გამოცხადა საქართველოს მთავრობა, რომლის თავმჯდომარედაც დაინიშნა თავდაპირველად ნოე რამიშვილი, ხოლო შემდგომ რამოდენიმე თვის შემდეგ ნოე რამიშვილი ჩაანაცვლა ნოე ჟორდანიამ. სამწუხაროდ დამოუკიდებელმა საქართველომ მხოლოდ 3 წელი იარსება, 1918 წლის 26 მაისიდან 1921 წლის 25 თებერვლის ჩათვლით. მიუხედავად ამ მოკლე პერიოდისა, საქართველოს იმდროინდელმა მთავრობამ მნიშვნელოვანი რიგი ღონისძიებების გატარება მაინც შეძლო და მოახერხა. თავდაპირველად დაიწყეს სახელმწიფო საზღვრის დადგენით, შემდეგ ქართული გამოაცხადეს სახელმწიფო ენად, შეიქმნა მუდმივმოქმედი არმია, სახალხო გვარდიელები, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, პროფესიული კავშირები. ამ პერიოდში ასევე შეიქმნა საქართველოს სიმბოლიკები, დროშა, გერბი, ჰიმნი, რომლის ავტორიც მინდა გითხრათ იყო კოტე ფოცხვერაშვილი. ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ პერიოდში საქართველოს იმდროინდელმა მთავრობამ შეძლო და მოახერხა საქართველოს კონსტიტუციის დამტკიცებაც. თქვენ ახლა ამ ვიტრინაში მინდა გაჩვენოთ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის არსებობის პერიოდში გამოცემული საფოსტო მარკები. პირველი მარკა გამოიცა 1919 წლის 26 მაისს, რომელიც შედგებოდა 9 ნომინალისგან. აქ ასევე წარმოდგენილია ქართული ფული. თქვენ ახლა კადრში ხედავთ. ასევე მინდა გაჩვენოთ ფრანგული ჟურნალი ლიმანჟე. მინდა გითხრათ, რომ 1919 წლის ოქტომბრის ნომერი დაეთმო საქართველოში მომხდარ ამბებს. ასევე მინდა გაჩვენოთ საქართველოს რესპუბლიკის იმდროინდელი დროშა, სამფეროვანი დროშა, რომელიც შედგებოდა შვიდის, თეთრი და შავი ფერისგან. ქართული დემოკრატიული რესპუბლიკის დროშის ესკიზი, ანუ მოიწონეს და განიხილეს საქართველოს ეროვნული საბჭოს წევრებმა, ხელოვნების კომისია ყავდათ და ამ წევრებმა მოიწონეს და 1918 წლის 10 სექტემბერს გამოიცა კანონი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დროშის შესახებ. მინდა გითხრათ, რომ ამ დროშის ავტორი გახლდათ მოქანდაკე იაკობ ნიკოლაძე. ასევე მინდა გაჩვენოთ სტენდი, სადაც ნაჩვენებია ფოტოები, სახალხო გვარდიელების ფოტოები და ვინ იყვნენ ახლა ეს სახალხო გვარდიელები. 1918 წლის 2 ივნის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობამ საბჭომ გამოსცა კანონი სახალხო გვარდიელების შექმნის შესახებ, რომლის მიზანს წარმოადგენდა საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლების დაცვა. სახალხო გვარდიელებში ვის წევრი შეიძლება გამხდარიყო ნებისმიერი მოქალაქე, ოღონდ მთავარი პირობა იყო ის, რომ არ უნდა ყოფილიყო ჩარიცხული მუდმივმოქმედ ჯარში. სახალხო გვარდიელები ვალდებული იყვნენ მთავრობის მოწოდებისთანავე გამოცხადებული იყვნენ ადგილობრივ, ესე ვთქვათ, საბჭოში, უნდა გამოცხადებული იყვნენ იარაღით და იმ აკაზმულობით, რომელიც მათ დაუვიგა სახელმწიფომ. ასევე უნდა აღნიშნო, რომ სახალხო გვარდიელებს თავიანთი მოვალეობის შესრულების საქმეში არავინ არაფერს არ უხდი და არ ერიცხებოდა, ესე ვთქვათ, ხელფასი. უბრალოდ საკუთარი ქვეყნის სამსახურში ყოფნის დროს, ანუ თუ კი გაიწოვდნენ მას სახალხო გვარდიელები მოვალეობის შესასრულებლად, ამ დროს სახელმწიფო გარკვეულ ფინანსურ დახმარებას უწევდა მათ და მათ ოჯახებს.
მე ასევე მინდა გაჩვენოთ ახლა თქვენ ბათუმში გამოცემული გაზეთი სამუსლიმანო საქართველო, რომელიც გამოიცა 1918 წელს და დაახლოებით 3 წელი იარსება. სამუსლიმანო საქართველოს ძალიან დიდი როლი ჰქონდა იმ პერიოდში ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის და იდეის ჩამოყალიბების საქმეში. მისი რედაქტორი გახლდათ მემე დაბაშიძე და ეს იყო პროგრესულად მოაზროვნე ადამიანების აზრის გამომხატველი გაზეთი იმ პერიოდში და ძალიან როგორც უკვე აღვნიშნა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მან ეროვნული მოძრაობის ჩამოყალიბების საქმეში. ეხლა მინდა აღვნიშნო ის, რომ ეს 3 წლის განმავლობაში 1821 წლებში სამწუხაროდ სამხრეთ-დასავლეთ საქართველო, კერძოდ აჭარა, არ იყო საქართველოს შემადგენელი ნაწილი. გარკვეული პოლიტიკური წერების გამო 1918 წლის 3 მარტს ბრესლიტოვსკის საზავო ხელშეკრულებით იგი გადაეცა ოსმალეთის იმპერიას. ამიტომ საქართველოს შემადგენელი ნაწილში არ შედიოდა იმ პერიოდში. შემდეგ უკვე ამავე წლის 1918 წლის 22-30 ოქტომბერს მუდრი საზავო ხელშეკრულებით ბათუმი გადაეცა ინგლისს. საბოლოოდ ჩვენი ქალაქის და სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს განთავისუფლება მოხდა 1921 წლის თებერვალში გიორგი მაზნიაშვილის დამსახურებით. ასევე მინდა გაჩვენოთ გაზეთები, რომლებიც გამოდიოდა ამ 3 წლის განმავლობაში 1921 წლებში ჩვენს ქვეყანაში. იყო მათ შორის საბჭოთა საქართველოს ბოდიშუტი, დამოუკიდებელი საქართველო, იყო იბერია, იყო სამუსლიმანო საქართველო, საქართველოს რესპუბლიკა. ანუ ეს არის ის გაზეთები, რაც იმ პერიოდში გამოდიოდა და კიდე არის გაზეთები, სადაც აღწერილია დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის, ვთქვათ, მოვლენები. თქვენ ახლა ხედავთ აქ კადრში გიორგი კვინიტაძეს და ქაქუცა ჩოლოყაშვილს, ანუ პირველი გენერალი საქართველოში. ახლა დღეს ხდება გიორგი კვინიტაძის ჩამოსვენება, ჩამოასვენეს საქართველოში და დღეს ხდება, როგორც ვთქვი, მისი გასვენება ტაძრიდან. აქ ასევე ნაჩვენებია საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი და მასზე ხელის მომწერი 1989 წელს, 9 წლის 9 აპრილის შემდგომი პერიოდი. აი აქ მაგიდაზე თქვენ ხედავთ ასევე ნივთებს, რომელიც ეკუთვნის გრიგოლ ურატაძეს. აქ არის ნარდი, არის საანგარიშო და არის მისი პირადი ალბომის. გრიგოლ მურატაძე იყო დამოუკიდებელი საქართველოს აქტზე ერთ-ერთი ხელის მომწერი, მინდა გითხრათ. და მინდა ასევე გაჩვენოთ 1989 წელს ბათუმსა და თბილისში გადაღებული ფოტოები საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ. ეს არის 26 მაისი. ეს კიდე არის ბათუმში გადაღებული ფოტო. ბათუმი მოიხსენება ბათუმიანი ქალაქია და ჩანს კიდევაც ფოტოზე ძალიან კარგად. მე მინდა ახლა დაგემშვიდობოთ, მადლობა გადაგიხადოთ და მოგიწოდოთ, რომ მოხვიდეთ, ნახოთ და გაიცნოთ უფრო სიღრმისეულად ჩვენთან მუზეუმში ამ გამოფენას. ასე რომ გელოდებით და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.